გამომშვიდობისა დღის მთავარი სიახლეებით წარმოგიდგენ საინფორმაციო გამოშვება კურსორს სტუდიაში სოფო კორდავა მუშაობს. უბედური შემთხვევა ფოცში დღეს შევჩენკოს ქუჩაზე 50 წლის მამაკაცი გარდაიცვალა. ადგილზე სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა მივიდა. ექიმების განცხადებით მათ მამაკაცი გარდაცვლილი დახვდათ. სიკვდილის მიზეზს ექსპერტიზა დაადგეს. Да, გამოძახება 112-დან სადღაც 17:19-ზე, 17:21-ზე გამოვიდა, 17:27-ზე აქ ვიყავით უკვე. Ну, მოქალაქე პაციენტი გარდაცვლილი დაგვთვა. Диагнозი უცნობია, ალბათ შემდგომ ექსპერტიზა დაადასტურებს საბოლოო დიაგნოზს. Ჩვენ დიაგნოზი უეცარი სიკვდილია. Ухуйналакис შედეგად ადიდებულმა მდინარე რიონმა ფოთში მე-7 კილომეტრზე მდებარე ფერდობის დამცავი ჯებირი წაიღო. მომხდარს მოსახლეობისათვის განსაკუთრებული პრობლემები არ შეუქმნია, თუმცა თუ სარეაბილიტაციო სამუშაოები დროულად არ განხორციელდეს, შესაძლოა ყველა გაგრძელდეს. რიონი კალაპოტიდან გადმოვიდეს და მიმდებარე ტერიტორია დაიტბოროს. ადგილზე დღეს ხელისუფლების წარმომადგენლები მივიდნენ. მათი განცხადებით აღნიშნული პრობლემის მოსაგვარებლად საჭირო თანხები ადგილობრივ ბიუჯეტს არ გააჩნია. Უხვინალეკის გამო შეიქმნა პრობლემები, ანუ კონკრეტულად ჩამოშლა არის სანაპიროსი იქ ერთ ადგილზე. ამას ახლა დღეს კონკრეტული პრობლემები არ შეუქმნია, მაგრამ ზოგადად ჩვენ ჩავაყენეთ ინფრასტრუქტურის სამინისტრო საქმის ხურში, იქნება რეაგირება, როგორც მითხრეს და იქნება აღდგენითი სამუშაოები. იმისათვის რომ შემდეგ ალაგმულ იქნეს განვითარება აი ამ ჩამონგრევის. Ფოთის მაჟორიტარი დეპუტატი ეკაბესელია მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრში იმყოფებოდა. იგი ცენტრის ადმინისტრაციასა და მოსწავლეებს შეხვდა. იქ რამდენიმე თვეა მსურველები ინგლისურისა და კომპიუტერის უფასო შემსწავლელ კურსებს გადიან. პროექტი წლის ბოლოს დასრულდება და გაიცემა სერტიფიკატები. მიმდინარე წლის იანვრიდან მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრში ეკაბესელიას ეგიდით მსურველები ინგლისურისა და კომპიუტერის უფასო შემსწავლელ კურსებს გადიან. იქ ამბობენ, რომ 415-მა ადამიანმა კურსი უკვე გაიარა. ამჟამად ცენტრში უფასოდ 60-მდე მოსწავლე დადის. ეკაბესელია სასწავლო პროცესს დაესწრო და სტუდენტებს პროექტის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. ძალიან დიდი მოთხოვნაა და საკმაოდ ბევრი მსურველია ამ პროექტების და ამ რეს უფასო კურსების მიღების. ძალიან კარგი იქნება ალბათ, რომ მომავალ წელსაც ჩვენი დონორი ორგანიზაციის მხარდაჭერით და მე იმედი მაქვს, რომ გამოეხმაურება სხვა ქველმოქმედი ორგანიზაციებიც ამ ძალიან კარგი ინიციატივას, რომ ეს სოციალური პროექტი გავაგრძელოთ ფოთში და უფასოდ მიიღოს განათლება უცხოენის და კომპიუტერის ჩვენმა ფოთელმა ახალგაზრდებმა. ჩვენ წლის ბოლოს, უკვე დეკემბერში ვაპირებთ, რომ შევაჯამოთ მთელი წლის მუშა პროცესი, გაიცემა სერტიფიკატები დონეების მიხედვით, იქნება აბსოლუტურად ყველა ის ამ კურსის და კურსდამთავრებული მოწვეული, ვინც გაიარა წლის განმავლობაში ეს კურსები და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი სოციალური პროექტი ხორციელდება ფოთში. მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრში ინგლისურისა და კომპიუტერის უფასო შემსწავლელი კურსი დეკემბრის ბოლოს დასრულდება. მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრიდან გამოსულ ფოთის მაჟორიტარ დეპუტატს დევნილები შეხვდნენ. იძულებით გადაადგილებულმა პირებმა ეკაბესელია უყურადღებობაში დაადანაშაულეს. მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრთან ეკაბესელიას ის დევნილები დახვდნენ, რომლებიც ახალ დასახლებაში საცხოვრებელ ბინებს მოითხოვენ. დევნილებმა მაჟორიტარ დეპუტატს მათი მოთხოვნა გააცნეს და დახმარება სთხოვეს. იძულებით გადაადგილებულმა პირებმა ბესელიას განუმარტეს, რომ ისინი დედაქალაქში პრემიერ-მინისტრთან შესახვედრად ფეხით ჩავიდნენ, თუმცა უშედეგოდ. აქციის მონაწილეების ნაწილი მათი მოთხოვნის და უკმაყოფილებლობის შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეობაზე უარის თქმას აპირებს. დევნილებმა მაჟორიტარ დეპუტატს ეს ინფორმაციაც გააცნეს. იძულებით გადაადგილებული პირების განცხადებით ეკაბესელიასგან მათ კონკრეტული პასუხი არ მიუღიათ. არანაირი კონკრეტული პასუხი ჩვენ დღეს არ მიგვიღია, რა თქმა უნდა, საიდან მივიღებთ, როცა ინფორმირებული თვითონ არ არის. ინფორმაცია კიდევ ჩვენ მივაწოდეთ იმაზე, რომ თურმე 360 კილომეტრი გაგვივლია ფოთიდან თბილისამდე და თურმე სისხლის სამართლის საქმე აღვიძრა იმასთან დაკავშირებით, რომ დევნილების ბინები გაიყიდა, არ გაიყიდა და საერთოდ რა ხდება ამ დევნილების ბინებთან დაკავშირებით. თვითონ ინფორმირებული ქალბატონი ეკა არ არის, ინფორმაცია ჩვენ მივაწოდინეთ და რა უნდა ეპასუხნა უბრალოდ? ეტყობა, არ არის დაინტერესებული იმდენად ჩვენი საკითხით და ამიტომ არანაირი
პასუხები არ მიგვიღია. ჩვენ გვაქვს 5 შაბათამდე დრო, 5 შაბათს არ მივიღებთ დროს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. საქართველოს მოქალაქეობაზე 900 მილიონი ოჯახი იტყვის ვარ. მიუმართავ დიპლომატიურ კორპუსს. თუ ეს სირცხული არ იქნება ამ ხელისუფლების, ნუ მაშინ მაგაცინდიზე იყოს ეს ყველაფერი. ოთის მაჟორიტარი დეპუტატი თემაზე ასეთ კომენტარს აკეთებს. ამ ეტაპზე მეუბნებიან რომ კიდევ მიმდინარეობს დამატებით სამინისტროს მიერ შესწავლა ამ საკითხის და რამდენიმე მადგანს მოემატა ქულები, ესეც გადასამოწმებელია. მე პირადად ძათვარ რომ აი ამ კოორდინაციაში ამ ადამიანებს დევნილთა სამინისტროსთან დავეხმარო. მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა ამ ოჯახების შეჭირვებულ მდგომარეობას ამ ადამიანების ძალიან რთულ სიტუაციას იყენებდა სათავისოდ და ცდილობდა რომ პოლიტიკურად გამოეყენებინა მათი მდგომარეობა, მე ამის მიუხედავად მათ თან კოორდინაციას არ წყვეტ და ურთიერთობას არ წყვეტ და ბუნებრივია მექნება სამინისტროსთან კიდევ საუბარი ამ საკითხზე, მინისტრმა რამდენჯერმე ვესაუბრე, არავინ არ აპირებს რომ მათ გულგრილად მოეპყრა. საქ თავარი არის რომ სამართლიანობის პრინციპი იყოს დაცული. თუ როგორ გამითარდება მოვლენები, ეს უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მაჟორიტარი დეპუტატის ინიციატივით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ეტლები გადაეცათ. აქციაში ეკა ბესელიაც მონაწილეობდა. საქველმოქმედო აქცია მაჟორიტარი დეპუტატისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ინიციატივით მოეწყო. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე 17 ადამიანს ეტლების სახლში ეკა ბესელიამ მიუტანა. ძალიან გვიჭირდა გადაადგილება, ეს იყო ძალიან მოძრავი ქალი, ძალიან მუშაკალი. ყველაფერს აკეთებდა ოჯახში, სანამ დაეცემოდა, ახლა მეშვიდე თვეა უკვე წევს. ხო და ძალიან გვიჭირდა ამისი გადაადგილება, თორე ლოგინში თავისთავად უვლი და ძალიან დიდი მადლობელი ვარ. ჩვენ ვაგრძელებთ ამ სოციალური მხარდაჭერის პროექტს და რამდენიმე ოჯახში დღეს სადაც საჭირო იყო ეტლით დახმარება, არასამთავრობო ორგანიზაცია, საზოგადოებრივი აზრი, ფონდი, სიცოცხლის ხე, ისინი ჩაერთვნენ ამ აქციას ჩვენთან ერთად. ჩვენ უკვე მესამე ციკლს ვატარებთ ამ სოციალური მხარდაჭერის და რამდენიმე ოჯახში გვინდა მივიდეთ, სადაც ჭირდებათ მათ ეს ეტლი. ეს არის ის მინიმალური სოლიდარობის გამოხატულება, რაც შეგვიძლია ჩვენ გავუკეთოთ ამ ადამიანებს. ორგანიზატორების თქმით, აქცია ერთჯერადი არ იქნება და მომავალშიც მოეწყობა. ტაიკვანდოში ფოთელმა სპორტსმენმა გენრი წახნაკიამ წარმატებას მიაღწია. შედეგი ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ევროპის ჩემპიონატს ტაიკვანდოში უნგრეთის დედაქალაქმა ბუდაპეშტმა უმასპინძლა. მასში საქართველოს ნაკრებიც ასპარეზობდა, რომლის შემადგენლობაში ფოთელი 21 წლის გენრი წახნაკიაც ირიცხება. მან ჩემპიონატზე მესამე საპრიზო ადგილი მოიპოვა. მოზეცხრა ქვეყანა ღირებულობდა მონაწილეობას, ძალიან ძლიერი გუნდები იყო წარმოდგენილი, განსაკუთრებით ძლიერი პოლონეთის გუნდი იყო. სხვადასხვაშორის ჩემს წონაში ძლიერი მოწინააღმდეგეები იყვნენ, ორი ბრძოლა დამჭირდა პრიზიორობისთვის, პრიზიორობის მისაღწევად. პირველი გავიმარჯვე სრული უპირატესობით და მეორე შემდეგ გამოვჭდი მესამე ადგილზე. ახლა გენრი წახნაკია მსოფლიო ჩემპიონატისათვის ემზადება, რომელსაც აპრილში ჰოლანდია უმასპინძლებს. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულმა უწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. შრომით ურთიერთობებში ქალთა დისკრიმინაციის საკითხზე ომბუდსმენმა სპეციალური ანგარიში წარადგინა. შრომით ურთიერთობებში ქალთა დისკრიმინაციის შესახებ კვლევის შედეგებმა ცხადყო, რომ წინა სახელშეკრულებო ურთიერთობებში ქალთა მიმართ დისკრიმინაციის შემთხვევები ხშირია. როგორც უჩანანუაშვილი განმარტავს, ქორწინების სტატუსის მიხედვით შესაძლო ორსულობის, მშობიარობისა და ბავშვის მოვლის შვებულებისაგან თავისასარიდებლად ქალს დასაქმებულად მებაზე უარსებობენ ან სამსახურიდან ათავისუფლებენ. ანგარიში ასევე საუბარია სამსახურებში სექსუალური შევიწროების შემთხვევებზე, თუმცა სახალხო დამცველის თქმით მსგავს საკითხებზე რეაგირებისთვის შესაბამისი კანონმდებლობა და დეფინიციაციაც კი არ არსებობს. შრომით ურთიერთობებში ქალთა დისკრიმინაციასთან დაკავშირებული პრობლემების კომენტირებისას მანანე კობახიძე აცხადებს, რომ შრომით კოდექსში გატარებული მნიშვნელოვანი ცვლილებების მიუხედავად პრობლემის მოსაგვარებლად საკანონმდებლო ორგანო სახალხო დამცველის რეკომენდაციებს აუცილებს და გაითვალისწინებს. სხვა ქვეყანას ასევე დაასრულეთ მუშაობა პოლიტიკის დოკუმენტზე, სექსუალური შემოწმება ამ მანდულებით უკვე გარკვეულ ნამიჯი და პოლიტიკის დოკუმენტის მიღებით გამოყარეთ. ჩვენი მეთოდოლოგიით ასევე სხვა წევრების მიღება გაზიარებული ჩვენი პრაქტიკა. ვიდეოს ეს წარმოგენილი, ოს გათვალისწინებული და ასახული. Thank you.
დისკრიმინაციის ობიექტი ხდება ქალი ამ შემთხვევაში, როცა საუბარი არის ორსულობაზე, საუბარი არის მშობიარობის და ბავშვის მოვლის შვებულების მიღებასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი დამსაქმებელი უარს ამბობს ამ შვებულების გაცემაზე ან საერთოდ ათავისუფლებს ქალს ამ პერიოდში და ასეთი ფაქტები არის რეალურად სახეზე. ეს ეხება როგორც საჯარო, ისე არასაჯარო და კერძო სტრუქტურებს. განსაკუთრებული სიტუაცია არის სწორედ კერძო სტრუქტურებში, სწორედ ამიტომაც რეკომენდაციები არის საკმაოდ მრავალმხრივი. ჩვენ გვინდოდა, რომ ეს რეკომენდაციები წარგვედგინა საზოგადოების სხვადასხვა ფენისთვის, რა თქმა უნდა, ხელისუფლებისთვის არის დიდი ნაწილი რეკომენდაციების, მაგრამ ასევე ნაწილი რეკომენდაციები სწორედ ეხება კომერციულ სტრუქტურებს, სადაც ეს პრობლემები უფრო სერიოზულად დგას. ის ცვლილებები, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ შარშან შრომის კოდექსში, სწორედ იმ მიზნით, რომ უფლებები ყოფილიყო შრომით ურთიერთობებში დაცული და მათ შორის ქალთა უფლებები, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია. გარდა ამისა, იცით, რომ მაგალითად განცხადების იძულებით დაწერა, ანუ იძულება სამსახურის, ასე ვთქვათ, დატოვების შესახებ დასჯადი ქმედებაა და ამან პრინციპში საკანონმდებლო ბაზა საკმაოდ დახვეწა, თუმცა მეორეა, რა ხდება რეალურად პრაქტიკაში, რამდენად არის დაცული ქალთა შრომითი უფლებები და ხდებიან თუ არა ისინი დისკრიმინაციის მსხვერპლი. ჩვენ ამ ანგარიშს დღეს მოვისმენთ და რა თქმა უნდა გავიზიარებთ იმას, რაც შესაძლებელია იყოს შეცვლილი და გამოსწორებული სწორედ საკანონმდებლო ცვლილების დონეზე, თუ კი ეს საჭიროება არსებობს. პროვოკაციული და დესტრუქციული ქმედება, ასე შეაფასა პრემიერმა 19 ოქტომბერს მის სახლთან მომხდარი ინციდენტი. ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ სახელმწიფო მსგავსი ფაქტების აღსაკვეთად ისრუნებს. მისივე განმარტებით საქართველოში მოქალაქეებს საკუთარი პოზიციის გამოხატვა თავისუფლად შეუძლიათ, ოღონდ კანონის ფარგლებში. 19 ოქტომბერს პრემიერის საცხოვრებელ სახლთან ბაჩო ახალაიას მხარდამჭერებმა აქცია გამართეს. მათი მტკიცებით, ახალაიას საქმესთან დაკავშირებით სასამართლოზე ზეწოლა მიმდინარეობს. აქციის მონაწილეებსა და გამვლელებს შორის ყიარი დაპირისპირება მოხდა, რომელიც ხელჩართულ ჩხუბში გადაიზარდა. სამართალდამცველებმა 5 პირი დააკავეს, მათ შორის ადვოკატი რომეო საჯაია და ტაბულას ფოტოგრაფი ალექსანდრე გიორგაძე. შინაგან საქმეთა სამინისტროს განმარტებით, მათ წვრილმან ხულიგნობასა და პოლიციისადმი წინააღმდეგობის გაწევა შეედებათ ბრალი. მსგავსი ფაქტები არის ყოველად დასაგმობი და მიუღებელი. ჩვენ საზოგადოება, ჩვენ მათ სახელმწიფო არ დაუშვებს მსგავსი ტიპის პროვოკაციებს და დესტრუქციულ ქმედებას. ეს არის დედაქალაქი თბილისი, სადაც არ უნდა იყოს. იქნება სოფელი რაიონი. ჩვენ არ დაუშვებთ იმას, რომ მოქალაქეების გარკვეულმა ჯგუფმა, რომელიც არის პირდაპირ გამოუწევად იქცევიან, ესე იგი დესტრუქციულად და პროვოკაციულად, შექმნან არეულობა და ქაოსი. კურსორი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს, გისურვებთ ნახვამდის.